განთავისუფლებული ვართ ორი მამაკაცი ჩვენი თანავაკის რაიონიდან, რომელიც მოხდა დილით ბიჭების, რომელიც შეპინა ხელბაზ თაცმინის რაიონს, უნდა მიეცათ თანხა, რომელიც საბუდიდან ადასტურებენ, რომ მისაცემი იყო მაგი თანხა, არ მისცეს მაგი თანხა და როდა გავიკეთო ესეთი სიტუაცია ქონდათ ჩვენც, მე და ჩემი მეგობარი ილოური და დაუდეკით გვერდზე. ამ დროს რომ მოვედით გვერდში ვიდეკით, ამ კამერემა დააფიქსირა კასრანსგაზის კამერემა და 2-3 საათში გვირეკავენ, რომ მოგზანდით, რომ მივედით სამსახურში, ესე გვეგონებიან, თქვენი ნამუშევარი არ მოგწონსო. ეს არის აბსურდი ყველაფერი ტყუილია, რომელიც ჩვენზე იყო განხორციელებული. უკვე кайხანია განხორციელება, მიმდინარეობს იმისი, რომ ჩვენ სამსახური დაგვეტოვებინა. ამ საარჩევნო პერიოდში მოხდა ეგეთი რაღაც, რომ კომპანია მოითხოვა, რომ ჩვენ უნდა წასულიყავით, ანუ გვარები გადაცემული, რამოდენიმე ადამიანის, 19-20 კაცის გვარები გადაიცა, რომ ჩვენ უნდა ყოფილიყავით დამკვირვებლად, ასე რომ ვთქვათ, და რომელშიც მივიღებდით სიტყვა და ჩვეულებრივად არაფერს, გარდა იმისა, რომ მოითხოვდა სამსახური, ჩვეულებრივად უნდა დახმარებოდით კომპანიას. ნაციონალების რაღაც გამოსვლა რო იყო შეკრება, მაგასთან დაკავშირებით დაგვიბარეს, ანუ ვინც ვიყავით გადაცემული სიაში, სულყოლანი უნდა ყოფილიყავით იქ და გვერდზე უნდა დამდგომით, მაგრამ რაც ჩვენ ძირითადად ვეცადეთ, რომ არ ყოფილიყავით იქ, რა იმიტომ რომ არ ხდებოდა ეგეთ რაღაც, ჩვენი სურვილის და მიხედვით არ ვიყავით, ანუ იყო ზეწოლა, რომ უნდა ყოფილიყავით გინდა თუ არა იქ, თხოვნით მიმართავ, რომ ორ შაბათს 12 საათზე მიწკევით 18 ნომერში ჩვენს გვერდზე დადგნით.